გადაცემის წარმომადგენელია PSP. რა ბაზარია? რუსკა მაყაშვილთან ერთად. ყოველ სამშაბათს 20 საათზე. პოდკასტის ლინკი აღწერაში. დიდი მადლობა ბენს, გამარჯობა მოგესალმოთ ბანოს შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. ტრადიციულად დავიწყებ სოლიდარობას უცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და მასთან ერთად უკანონოდ დაკავებულ პატიმრებს თავისუფლებას უსურებ მათ ძვირფასო ტელემაყურებლებო. მონოლოგს ვიწყებ ცენტრალური თემით 2 დღის წინ ქართულ სასამართლოს არც თუ ისე მოწმენდილ ცაზე მეხივით გავარდა ბრიტანეთის სანქციები ძვირფასო მეგობრებო, რომელიც განკუთვნილია ქართველი მოსამართლეებისთვის. კონკრეტულად ბრიტანული სანქციები შეეხო მიხეილ ჩინჩალაძეს და ლევან მურუსიძეს. გესმით ხალხო? მურუსიძე დაგვი სანქციეს ამ უსამშობლო ბრიტანელებმა. გაგიჟდებოდა ლევანი, გუშინ წინ ეს ამბავი რომ გაიგო გამოვარდა სახლიდან და ხმამაღლა დასჭექა. სოლომონის განს კრეზის სიმდიდრეს ლეგენდად ოქროს ლალს მობრძღიალეს შემეზიზღება მეის ხოხობი ბუკინგემში რომ შეიფრთხიალებსო. აი ასეთი გამწარებული იყო კაცი. მოდი ნახოთ მურუსის კომენტარები სანქციებთან დაკავშირებით. საქართველოში ახლა ჩემზე დიდარი ხალხი არ დადის. რა ვქნათ, რაღაცა იქნება. რა თქმა უნდა, სასიამოვნო არ არის, დიდი ბრიტანეთია, ხო მაინც. ძალიან უბრალოდ, უბრალო კაცია. ჩემზე დიდარი ვერავინ ნახესო, ამის გამკვირვებია კაცო, ამდენი წელია შეკაი ადამიანი სასამართლოს კლანში ხარ. ამდენი საშინელებები გაქვს ჩადენილი და ამ ყველაფრის მერე ფულის თუ არა გაქვს. რა გრჯიდა შეკაი ადამიანი. ასე მოუგო შეთავს ბოლო და თანაც უფასოდ. მე ეგეთი არაფერი მინახავს ლევან. რა არის ახლა ეს როგორ შეიძლება? მოდით ნახოთ ლევან მურუსის კიდევ ერთი კომენტარი. მოკლე, მაგრამ ყველაფრის მთქმელი კომენტარი. სახელმწიფო ბარათი დამებლოკა. ჩემო ლევან, მაგან შეგაშინა. მთავარია კაცობა და ადამიანობა არ დაგვებლოკოს ლევან. თორე ფული ხომ ხოხბის ხორცის მიღებით გაფუმფულებულ ბოტოტა ხელის ჭუჭყია. ხო ხდები? სახელმწიფო ბარათი დამებლოკაო. ისე თქვა ეს ფრაზა, აი გული რომ დაგეთუთქება ადამიანს და რა უნაკლას ახლა ხელფასაც ვეღარ გამოიტანს ბარათიდან დატოვეს უკაპეიკოთ ეს ადამიანი. ერთადერთი სადაც ახლა შეიძლება მურუსიძე ამოიკითხო, ეს არის უბნის მარკეტის ნისიების რეულში. სხვაგან მურუსიძეს ვერ ამოიკითხავ. მე მგონი კიდევ ვერ აღიქვამთ კარგად მურუსიძე რა ხდება მის თავს. აი ყველაფერი რომ დაასანქცირებს, არც ერთი ბარათი რო არ ექნება, აფთიაქის დაგროვების ბარათიც კი. ლიფტების გაერთიანება რომ დაასანქცირებს, 5 თეთრის ჩაგდებასაც რომ ვერ შეძლებს ლიფტში და მეხუთე სართულზე ფეხით აკოშინდება, აი მაშინ მიხვდება რომ რაღაცა სერიოზული ხდება მის თავს. საინტერესო გზავნილები გააკეთა დასავლეთიდან, ევროსაბჭოდან ძალიან მკაცრი წერილი მიიღო ქართულმა ოცნებამ და ასევე 2 დღის წინ ტრამპის ადმინისტრაციის პირველი ოფიციალური წერილიც მიიღო ოცნებამ, სადაც ამერიკის მთავრობა გმობს არალეგიტიმური მთავრობის მიერ დემოკრატიული პროცესის ხელშეშლას, მოქალაქეებზე ძალადობასთან და აკრიტიკებს ოცნებას მთელ რიგ პუნქტებში. ხომ გახსოვთ ქართული ოცნების ლიდერებს როგორი იმედი ჰქონდათ ტრამპის. მოდი ახლა ვნახოთ რა ინფორმაციას ავრცელებს მთავრობის პროპაგანდისტული არხები. სტუმრად მიწვეული არ ვიცი ეს ექსპერტები რო ყავთ ხოლმე ვინმე შათილიშვილი რას ამბობს. სინამდვილეში ტრამპი ზუსტად ისევეა იძულებული დაექვემდებაროს რომ გლობალური ომის პარტიას და deep states, როგორც ბაიდენი.
მართალია ტრამპი deep state-ის გავლენის ქვეშ არის. მე მგონი დროა ქოცებმა გადაკეტოთ რუსთაველის გამზირი და მოითხოვოთ თავისუფლება ტრამპს. მერე შეძახილებით შეიძლება. არ უქნება deep state-ი, არ იქნება მშვიდობა. ცეცხლი მასონურ ლოჟებს. მართალია დასავლეთს ყოველდღიურად ვშორდებით, მაგრამ სამაგიეროდ სიახლეები გვაქვს ჩინეთის მიმართულებით. ნახოთ საოცრად სასიხარულო ინფორმაცია. რუსთავსა და ჩინეთის ქალაქ შაოგუანს შორის დამეგობრების მემორანდუმი გაფორმდა. ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ, რამხელა ამბავია ეს. რუსთავი და ჩინური ქალაქი დამეგობრდნენ და ჩემი რჩევაა, რომ როგორც საფრანგეთმა თავისუფლების ქანდაკება აჩუქა ამერიკას, ისე რუსთავმაც რომ აჩუქოს ის ძეგლი, აი ამას წინათ რომ აღმართეს 64-ის კარიბჭე. გადავცეთ ჩინეთის ამ ქალაქს, ჩინეთში აი აღიმართოს. წესით სწორად გაგვიგებენ ჩინელები ჩვენი ქვეყნის მძიმე მდგომარეობას ამ ძეგლიდან გამომდინარე. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ცვლილებები არალეგიტიმ მთავრობაში. რამდენიმე გადაცემის წინ რომ ვამბობდი ბაჩიაშვილის წასვლის გამო მალე სუსის შენობის წინ გაიხსნება ლილუაშვილის წყარო, ხო გახსოვთ? ისემც აგიხდათ ყველაფერი, იხსნება წყარო. ლილუაშვილი მოაძრო ბიძინამ სუსი და მის ნაცვლად დანიშნეს ოხანაშვილი. ცვლილებებია იუსტიციის სამინისტროში, ახალ მინისტრად, ეგრეთ წოდებულ მინისტრად დაინიშნა პაატასალია. ეს ის პაატასალია ძვირფასო ტელემაყურებლებო, რუსთავიორი რომ დაუბრუნა კანონიერ მფლობელს, სადაც ხელისუფლება არაფერ შუაში იყო. ხო, აი იმ ხელისუფლებამ, რომელიც არაფერ შუაში იყო, დაუფასა იშრობა და დანიშნა იუსტიციის მინისტრად ისე რომ არაფერ შუაში იყო. დღეს კი რუსთავიორი არის მართლაც რომ დამოუკიდებელი ტელევიზია. უпростоრად დამოუკიდებელი რუსული პროპაგანდისტული ტელევიზია. ანუ პროპაგანდაში არიან დამოუკიდებლები. ანუ ამაში მართლა ვერ შეედავები, მართლაც ვერ შეეკამათები. მინდა რამდენიმე სიტყვა თეატრ ლუკიანის საგამოძიებო კომისიასაც შევეხო, რაც უფრო გააქტიურდა დასავლეთის ზეწოლა, მით უფრო გააქტიურდა თეატრ ლუკიანის კომისია. ყველას იბარებს. უკვე თავისთან გენერლებს უყვირის. არ გამოცხადების შემთხვევაში პოლიტიკოსებს აჯარიებს, იჭერს. მალე შეიძლება იარაღი გაუფორმო და პირდაპირ ტყვია დაახალოს. აი ესეთი სახე აქვს. ამოიღოს და ესე აჭედოს პირდაპირ ტყვია. საგამოძიებო კომისიას დაატარებენ კვიციანს და ხაინდრავას და ალაპარაკებენ რომ ცეცხლი ჩვენ გავხსენ და ომი დავიწყეთ. ყველაფერი მიხავთ იმისკენ რომ რუსეთი გამართლდეს. ნუ აქამდე ქოცები საქართველოს სიტყვიერად ყიდნენ და წულუკიანმა სამშობლო პირდაპირ ტემუზე დადო და იაფად ყიდის. ტემუზე ხო ყველაფერი იაფია და შესაბამისად სამშობლოც იაფად იყიდება. ისე ამ ომის დაწყებაზე რა კითხვებია ხა მე არ მესმის რა ჩვენ არ დაგვიწყია ომი და რა სისულელე არ არის ეგრე. გინდათ თქვათ რომ ეხლა ჩვენ ცეცხლი არ გაგვიხსნია? ეხლა წარმოიდგინეთ აბა ეხლა მკვლელი რომ შემოგივარდეთ სახლში და თქვენ წინააღმდეგობა გაუწიოთ. გონიათო თქვენ არ ხართ დამნაშავე? რა თქმა უნდა თქვენც ხართ. რა არ შეგიძლიათ რომ დაელოდოთ კეთილშობილ მკვლელს და წყნარად მისცეთ თქვენი ლიკვიდაციის საშუალება? არ შეგიძლია? შეგიძლია. ზუსტად ასე უნდა მოუქცეულიყავით 2008-ში. შემოიჭრა რუსეთი. აცადე რა გააკეთოს თავისი საქმე წყნარად. შენ ხო იცი რომ ვერ მოერევი და რაღაც აღიზიანებ ამ ხელა ბუმბერას დამყრობელს. მოგიღებს ბოლოს და დაბრუნდება უკან საწავა. აი ასეთი მიდგომები აქვს აი ამ კომისიის წევრებს. თეატრ ლუკიანი უკვე საათში ერთხელ იმეოროს რომ ვინც არ გამოცხადება კომისიის წინაშეო, ყველა პოლიტიკოსო ჩავსვათო ციხეშიო. აი ესე იგი წარმოიდგინეთ, შეუძლიათ რომ ყველა დაიბარონ და თუ ვიცით რომ არ გამოცხადებიან ეს ადამიანები, ყველა ჩასვავენ ციხეში. აი დიდი დაგვიტოვონ ბერდიას იჭინავა და გრიგოლ გეგელია გარეთ. და ამ ორი პოლიტიკოსით ვერაფერს ვიზავთ, სვირფასო მეგობრებო. ხელისუფლების შესვლას თავი დავანება სტუდიებშიც ვეღარ ივლიან, იმიტომ რომ რამდენი თოქშოუა და რამდენად გაიყვნენ ეს ორი კაცი. ქართულ ოცნებას საერთოდ დიდი სურვილი აქვს რომ ოპოზიციური პარტიები გააუქმონ, საერთოდ აკრძალონ. ცოტა ხანში ინტერნეტ სივრცეში ასეთი ვიდეოები გავრცელდება. დააყენებენ მაგალითად მელიას კედელთან და მიუშერენ კამერას.
და აქედან უყვირიან. Familiam იმია ოჩესტვა. Nika Melia Anzorović. Ოპოზიციონერი ხარ? კი, смотри в камеру, ანუ მეგობრებო, რამდენიმე დღის წინ კონკრეტულად კი ორშაბათს დადგა ნანატრი დღე. სალომე ზურაბიშვილმა ოპოზიციური გაერთიანების შესახებ განცხადება გააკეთა. შეიქმნა პროევროპული წინააღმდეგობის პლატფორმა. გილოცავთ მეგობრებო. ახლა ნამდვილად დადგა ამ მთავრობის დასასრულის დასაწყისი. წინააღმდეგობის პლატფორმაში გაერთიანდნენ ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური პარტიები. კარგია წინააღმდეგობის პლატფორმა, ძალიან კარგად ართმევს თავს პარტიები წინააღმდეგობის ნაწილში კონკრეტულად. უბრალოდ ქალბატონო სალომე, თქვენ უნდა აუხსნათ, რომ ეს პლატფორმა არის უკანონო მთავრობის მიმართ წინააღმდეგობის და ერთმანეთის წინააღმდეგობის. მიხვდით რა შეასაქმე? წინააღმდეგობის პლატფორმის შექმნას მე პირადად მივესალმები. კიდე უნდა გავაფართოვოთ და შეიქმნას შეუვალობის შტაბი. უკან დაუხევლობის სივრცე, მედგრად დგომის ორგანიზაცია, კუდით ქვის სროლის დეპარტამენტი და დასვენებისა და განტვირთვის შტაბი. ეს ბოლო იმიტომ, რომ იმ წინა ორგანიზაციებში რომ დაიღლებიან პოლიტიკოსები, დასვენების და განტვირთვის შტაბში რომ დაისვენონ. აი ეს მაგიტო ეს ბოლო გვიჭირდება. ამ წინააღმდეგობის პლატფორმის შემდეგ კარგი იქნება თუ შეიქმნება პროევროპული პოლიტიკური სპექტრის მონაწილეობით თვალი-თვალში გაყრის პლატფორმა, რომელიც თავის მხრივ საფუძველს ჩაუყრის პროევროპული პოლიტიკური სპექტრის მონაწილეობით მთავრობაზე აგრესიულად განწყობილ პოლიტიკოსთა პლატფორმის ჩამოყალიბებას და ერთხელ და სამუდამოდ მივიღებთ ერთ მუშტად შეკრულ პლატფორმების შექმნაზე გამოცდილ ოპოზიციურ ლიდერთა პლატფორმას, რომელმაც შესაძლოა ეს თავრობა ვერ დაასრულოს, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერი პლატფორმის შექმნა შეეძლებათ. ეს არის ძალიან დიდებული ამბავი. ახლა საპროტესტო აქცია დაანონსა მსოფლიო ბანკმა. ალბათ რომ დააკვირდა ოპოზიციის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, პაატა ბურჭულაძეს ნერვები უმტყუნა და პირდაპირ გამოვარდა და თქვა, რომ 8 აპრილის ვიკრიბები და ხელში უნდა ავიღოთ ხელისუფლებაო. პირდაპირ. წარმოიდგინეთ, როგორი ოპოზიცია გვყავს, რომ რევოლუციას ოპერის მომღერალი და მსოფლიო ბანი აწყობს საქართველოში. მოკლედ აქციები კლავინდებურად გრძელდება, გზები იკეტება, ხალხი არ ნებდება, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ მოსახლეობას, პოლიტიკოსებს და კიდევ არასამთავრობო ორგანიზაციებს ბოლომდე არ აქვს გააზრებული რა ძალასთან აქვს საქმე. რადგან აი ამ ქვეყნის დაღუპვის პირას შეგვიძლია ჩვენ, რომ მიშა სააკაშვილის პლაკატის გამო დავხოცოთ ერთმანეთი. აი იმათ, ვისაც ამ ხელისუფლების მოშორება უნდა და ამით კიდევ უფრო ვაძლიერებთ რუსულ რეჟიმს. ანუ აი პლაკატის გამო შეიძლება დავსხოთ და დავხოცოთ ერთმანეთს. მე უცებ სალომეს ვეცემით დაუწყებ ჩხუბს, იქეთ პარტიების მხარდაჭერები ერთმანეთში ჩხუბობენ რაღაცა ადგილობრივ არჩევნებზე, იქ ვიღაცა ცუდი პოსტი დაწერა და გადაფსიხდებიან ეს რა დაწერა, ნახეთ. ერთი სიტყვით ფუჭად გაფლანგულ ენერგიაში ბადალი არა ყავს ჟვითფასო მეგობრებო. გადავდივარ თემაზე, რომელმაც მთელი საქართველო აალაპარაკა. ვნახოთ სკანდალური ინფორმაცია, ორი ინფორმაცია ერთად. ოცნების რეჟიმთან დაახლოებული ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილის ფერმა ძროხებს ქათმის ნაკელით კვებავდა, რაც აკრძალულია. აქვე გრძელდება კომპანია ყვარლის ბაგა, რომელიც ძროხებს ქათმის სკინს აჭმევდა, თურმე ამ პროდუქციით ქართულ ჯარს კვებავდა. რომ გვეგონო რომ ოცნება ამდენი წელია განავალს გვაჭმევს, თურმე სითხის სახითაც გვაძლევს, ძირფასო მეგობრებო. მე მაგალითად რძე არ მიყვარს, მაგრამ კაპუჩინოს კინტით სვაბ ხანდახან აი რაღაცა ყავას უხდება ახლა. ესე იგი ლოგიკურად საქონელს თუ ქათმის სკინს აჭმევენ, რძეშიც ხომ აისახება. ამ რძეს ხომ ყველა სვამდა, ხომ სვამდით, მათ შორის ოცნების წევრების, მხარდაჭერების. როგორ? დასავლეთი არ გვინდაო, ევროპა არ გვინდაო? აი, დაფასდა თუ არა კაცის რძე? დაფასდა, აი, ერთ წვეთსაც ვერ მიიღეთ ჩვენგან. ვერ ვეღირსებით.
სხვათა შორის ოცნებას რომ არ უნდა იმ ევროკავშირმა წლების წინ აკრძალა მსგავსი მასალის გამოყენება საქონლის საკვებში. ხო და ახლა გეკითხებს ხა პაპაშვილს და მისნაირ ბიზნესმენებს უნდათ ევროპა? რაში უნდათ ევროპა? რაში ჭირდებათ? ევროპაში ხა საქონელს ნაკელს არ აჭმევენ და რა ვიცი, არც არავის ზოგადად და ევროპაში ხო იძულებული იქნება, ხა მე იძულებული ნატურალური ძე უნდა გვასვას და რა უნდა ეხლა ევროპა მაგას. ქათმის ნაკელს რომ აჭმევენ ძროხებს, საინტერესოა ქათმებს რას აჭმევენ. საერთოდ უნდა ადგენენ და ქათმებს აჭამონ ძროხის ნაკელი. ფაქტობრივად მუდმივი უწყვეტი წრედი შეიკრება. საკვების საერთოდ აღარ იქნება საჭირო მათთვის. ეს სკანდალური ინფორმაცია მოიპოვა და გაავრცელა ოპოზიციურმა არხებმა. მოდით ვნახოთ, როგორ გააშუქეს იგივე ნიუსის სამთავრობო პროპაგანდისტულმა მედიებმა. ვნახოთ სკრინი. თავარ საინფორმაციო გამოშვებაში არ უთქვამთ, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერ ლაშა პაპაშვილის ყვარლის ბაგა ძროხებს ქათმის ნაკელს აჭმევდა. არ გაუშუქებია საერთოდ. რა დასკვნის გაკეთება შეიძლება აქედა, ვინც იმედის პირველი არხის და რუსთავიორის ერთგული მაყურებლები არიან, კვლავინდებურად აგრძელებენ სკინტიანი რძის მას ძვირფასო მეგობრებო. და არ იციან და ჩვენც არ გვიყურებენ და ამიტომ რა ვიდა გააგრძელეთ სვით რა ვიცი ჯანმრთელობა მოგცეთ ღმერთმა. მოკლედ მეგობრებო, ქვეყანაში არსებული ვითარება რომ შევაჯამოთ, ძალიან რთულ სურათს მივიღებთ. მთავრობა დღითიდღე შორდება ცივილიზებულ დასავლეთს და უახლოვდება ჩინეთს. ქვეყანაში დიქტატურა სუფევს, სანქცირებული მოსამართლეები პოლიტიკურ ლიდერებს იჭერენ, უკანონოდ დაკავებულ პატიმრებს არათავისუფლებენ, მოკლედ ყელამდე რძეში ვართ მეგობრებო, ყელამდე რძეში ვართ. აი ამის მერე მინდა დავამთავროთ დღევანდელი ჩემი მონოლოგი. ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებთ ბენდით ამუნა ლეკვეიშვილის ხელმძღვანელობით. მადლობთ. ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია სამოქალაქო აქტივისტი გიორგი მუმლაძე. აქვე მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის წარდგენია კომპანია PSP. PSP ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომი. სანდომის პასკები, მრავალფეროვანი არჩევანი, ტრადიციული გემო. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ყოველ სამშაბათს რუსკა მაყაშვილის შემოგთავაზებთ პოდკასტს რა ბაზარია. ასევე ჩვენი პარტნიორია ეკოვუდი. ეკოვუდში დაგხვდებათ 30-ზე მეტი ხის სახეობის და 500-ზე მეტი დასახელების ხის სარემონტო პროდუქცია. ეკოვუდი უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა გარემო. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი, პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. ასევე ჩვენი პარტნიორია ვოისჯი. ვოისჯი ავტომობილსახურის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. აქვე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, ჩვენი გადაცემების ნახვაც შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე შაბათის შოუ ჯგუფი. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგრძელებთ გადაცემას და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ბიზინა ივანიშვილის მუსიკალური ნაკვესები. მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონ ბიზინა, თამუნას უღრმესი მადლობა რომ გვეხმარება მუსიკალურად. დღეს გვინდა წარმოვადგინოთ ბატონ ბიზინას ახალი მუსიკალური ნაკვესები. ბატონ ბიზინა, რამდენი მუსიკა შექმნით ეს ბოლო პერიოდი, ორი თვე არ იყავით ამ დიახ, დამიგროვდა ესე 900 მილიარდი სიმღერა. ხო, 900 ბიტკოინი მინდოდა მქონოდა 900 მილიარდი, მაგრამ არ გამოვიდა ეს თემა და ამიტომ ისევ სიმღერებს მივაწევდი და შემოგჭათ სიმღერები არ იკარგება დროს უძლებს. კარგია რომ დროს უძლებს. მოდი დავიწყოთ აბა რა შემოგთავაზებთ დღევანდელ გადაცემაში. Mi bandito, gangsterito, am ქვეყნიდან გაქცევიტო, რადგან სუსის უფროსიტო, გახდა ანრი ოხანიტო. ეს სიახლე შევეხე თავიდანვე. ანუ ანრი ოხანიტო? ანრი ოხანიტო, ესე მოვიხსენიებ. კარგით, აბა შემდეგი რა შეგიძლიათ, რა გვაქვს? შემდეგში მინდა შევეხო ასევე აქტუალურებს სანქციებს. ძიმე თემა. და არა მარტო მე შემეხო უკვე, მაგრამ ნუ მიმოვიხილავ ახლა. ლევანისაც, ბატონ ლევანსაც დიახ. კი ბატონ.
ქვეყანა აირია, ქუჩებში ხმაურია, სანქცია დამიწესეს, ქონება ჩამიკეტეს, უდიდეს ფინანსურ გასაჭირს განვიცდი, ხურდასაც ვერ მოგცემ ხელს თუ კი ესეც ეგეთ გონარებაში მაგ ხორცი ხედა ისე მაქვს რაღაცები ჩემთვის შენებურად კი ბატონო იქაური აქაური ახლა გადავშევეხები ლევანის თემასაც მოგეხსენებათ ბრიტანული საქციები შეეხო ლევანის კი არ არის კაი ამბავი დაუბლოკეს ანგარიში აუსრულეს მუქარაო ჩამოხმება მურუსიძე ხითხითა დამსუქანაო ой ბეჩა ყირა მალა რა ჩვენი კაცი კი არის ესეთი ვაგზავნებთ იგივე თემატიკაზე არ ჩერდებით რადგან აქციებიც გრძელდება გრძელდება ჩვენი სიმღერებიც ციხლი ჩედგომა არეზარება სულ ფორმაშია ჩემი ხარება ძველია მაგრამ ასე მგონია ჩემი ჯალათი ჩემი სტოლია კი ბატონო ეგეც მძიმე თემებია მაგრამ სახელმწიფოზე გადავედით ახლა გვაქვს რძის თემა მოგეხსენებათ რძის საინტერესო და რძის თემა რო რა ვიცი ფერმა ერთის კი ბატონო ნოსტავლე ორძეს არა შენც არ გირჩევ შენც არა სკლინ სკანდალი ესეთ მოკლე არ ჩადებით ვაგზავნებთ იგივე თემატიკაზე გრძელდება იგივე თემაზე კი ბატონო ძროხას ქათმის სკლინს ვაძალებ ჯდები ქვე რძეს ველოდები ნა აი მოიწველა გაეცინა კარგი ბიჭია კაი ბიჭია კარგი სამრებიერო ბიჭი ჩანს ეს ხარბეჭიანი კი ბატონო ეხლა მინდა შევეხო როგორც მოგეხსენებათ გავაფორმეთ ჩვენ ხელშეკრულება ჩინეთთან დავამეგობრდით კიდევაც ქალაქებით ასე რომ სამომავლო პერსპექტივაზე მინდა ვიმღერო ანუ მომავალზე რა ვიქნება მომავალში კი ბატონო ჩინეთის გადმოსახედო სულ მალე ჩვენო კახეთო და შევაბარე ეს თემაც სულ მალე ჩვენო კახეთო კარგი გავაგრძელებთ ახლა არც თუ ისე ახალი თემით დიახ შემაჯამებელია ერთგვარი ოღონდ მცირე კი ბატონო მაინც მირჩევს ქართველი მე-13 წელია დაგინდობდით ხალხო მაგრამ ღირსი ხართ დაძნელია არ გამომდის კი შევეხები ოპოზიციას მოკლეს ინტერესო მე იმასთან ვერ დავდგები კი არა ჩემთვის მიუღებელია კი არა სააკაშვილის პლაკატი კი არა ასეთი ოპოზიცია არ მომაკლო ღმერთო აი კი ბატონო და დღეისათვის ბოლო სიმღერა სამწუხაროდ შემაჯამებელი სიმღერა ესეთი მიხდები რაც აი და რარი გმიხდება საქართველოს მეფობა დღითი დღე რომ მამდიდრებს ჩვენი ურთიერთობა ჩემო კარგო ქვეყანავ შუშმანა დამჭქეფარე აი ზუსტად მან დაგერხა მე რომ გადავეყარე ახლა როტაზე გემშვიდობები ბრავო და დიდი მადლობა ეს იყო ბატონი ბიზინა ივანიშვილის მუსიკალური ნაკვეთები მადლობთ ბატონ ბიზინა ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მისი ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია Sandomi. Sandomi-ს პასკები მრავალფეროვანი არჩევანი ტრადიციული გემო. Sandomi ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ასევე გადაცემის სპონსორია ბაზარი ქალაქი ქალაქში სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ყოველ სამშაბათს რუსკა მაყაშვილის შემოგთავაზებთ პოდკასტს რა ბაზარია. გადაცემის პარტნიორია ეკოვუდი. ეკოვუდში დაგხვდებათ 30-ზე მეტი ხის სახეობის და 500-ზე მეტი დასახელების ხის სარემონტო პროდუქცია. ეკოვუდი უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა გარემო. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. ასევე გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომობილსახის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება.
შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე შაბათის შოუ ჯგუფი გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიგდოს სალომე ზურაბიშვილის ოპოზიციასთან შეხვედრის მუსიკალური ვერსია. აქვე შეგახსენებთ რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია ინსაუნდში. ინსაუნდის სტუდია, რომელსაც ვენდობით. ნახოთ მუსიკალური ნომერი. შერთდით ყველა ჩემთან დასხედით ყველა ერთად მე ამის გვერდით ვერაფრით ვერ დავუჯდები რას ამბობ შენ ახლა კოცები არიან იგივე ნაცები დროა რომ დავიწყოთ ფარდის ახტო ვისი კაცია რა დროს ნაცია დუელში გიწევ ვიდებატოთ როცა გინდა სადაც გინდა არ გადავიქცევი ნაცების ტიტუშკად არასორი მგონია გათვლა ჯობია ცალ-ცალკე შევიგროთ ერთ მუშტად ახისევა ურია შენახლა თუ ცალკე ვიქნებით დავმარცხდებით ყველანი ცუდ დღეში ჩავარდებით ამიტომ მემორანდუმები დუმები და მოდი შევთანხმდეთ და უარი ითქვით სააკაშვილის პლაკატებზე თუმცა ნუ მოვაგდოთ რომ უარი ითქვათ ჩვენ საპარლამენტო მანდატებზე რა ხდება რატომ გონია რომ გახარია ამ ოპოზიციის ლიდერია თუ პრემიერი ჩვენ არ დავნიშდეთ ვერ გაბრწყინდება ივერია შეწყვიდეთ დროზე გამისკდა თავი არც კიცი უნდათ არც კიცმაცური რა გინდათ ნეტა გამოსავალს ვერ ვხედავ რა გინდათ ხალხო რა კოცუტეს ნაცი ნაც გახარია ყოფილი კოცი კარგახანია გახარას გირჩი გირჩიდელელო რა დაშავე შენ საქართველო ნუ მეხები შეგეხები ეს კოცები რა უნდა თქვი კოცებო გაჩუნდით ხალხია აბუნდენ ეროზი აშალე შუადღე შეკრიბე საღამოს აშალე შეკრიბე დაშალე უკვე რაყელში ამოვიდა შუა რუსთაველზე სუფრები გაშალე აქ აღარ დარეკო ნომერით აშალე შეკრიბე დაშალე უკვე რაყელში ამოვიდა პირადად შევქმნი ახალ პლატფორმას მე არ ვაპირებ შენთან დაჯდომას არც მე ამოწყდით თქვენ Სულფასო მეგობრებო მივესალმ ჩვენი გადაცემის სტუმარი გიორგი მუმლაძე. მოგესალმებით გიორგი ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში. სტუმრად მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ვიცი თავგადასავლები არის შენს გარშემო მუდმივად და ერთ-ერთი თავგადასავალი არის ეს წითელი კი არა თეთრი კონვერტი რომელშიც რადევს. ხო, ნუ ეს ახლა რადევს კონვერტში ეს არის ალბათ საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ჯარიმა რაც ფიზიკურ პირს გამოუწერა პოლიციამ. მოკლედ არ 5 მილიონიანი ჯარი. 5 მილიონია. ხო, აი 5 მილიონი 6 ნული ეთყობა არ დაეზარა ნულების
რამდენი 5 მილიონი. ანუ არ იცოდა წერა თუ ანუ არ ვიცი ეთყობა ციფრებს ვერ ცნობენ თუ დიდი ალბათობით რა იყო იცი ანუ გამწარებულები იყვნენ და ეს აზარტში შევიდა რომ რაღაც დასჯის სურვილი და არ ვიცი ანუ ეს მიაყოლა ნოლები და სადღაც გაჩერდა ხო და ეხლა ეს როგორ პირადად მოგიტანეს ხო ეს მოკლედ ესეთი ამბავია რომ პირველად რომ მოვიდნენ ჩემთან მე არ ჩავიბარ გავაბრუნე უკან და მე ეგეთი სტრატეგია აირჩიეს რომ მიქონდათ სულ ისე რომ მე არ ვიყავი სახლში და ოჯახში ტოვებდნენ რა ამას. ხო და ანუ ჯამში იმდენჯერ მოვიდნენ ეს პოლიციელები რომ მეზობლები ხურავდნენ დაცვა დაუნიშნეს. მუმლაძეს. ხო, მუმლაძეს პოლიცია იცავსო და მე ამბავი ისა რომ ჯამში დაგროვდა, ანუ მე მაქვს 19 და მეუღლეს 19 კიდე ანუ ხო, ჯამში არის 19 ჯარიმა არის და ერთი მეუღლეს. ერთი არის 5 მილიონი. ხო, ერთი 5 მილიონი, ანუ ეს 5 მილიონი ეს რო გავასაჩივრე იქ მიუთითე რომ ანუ ეს დააზუსტეთ მე და ჯერ პასუხი არ მაქვს. მე მგონი ფიქრობენ ისინი რა სულ რამდენი არის ჯარიმა 19 ისე და ანუ ჯამში არის 5,95,000 გამოდის ჯერ და ნუ ეხლა მე რო დავთვალე ესე იგი ჩემი ხელფასით თუ გავითვალისწინოთ 213 წელი უნდა ვიმუშაო რომ 213 წელი მომიწევს ბიზნესთვის მუშაობა ხო ანუ იცი რა უნდა კითხო ეხლა მაინც შენს აქციაზე ხარ და სულ აი ჩხუბებში და ამბებში მე მგონი ერთადერთი ადამიანი ხარ ვინც ყველასთან დაჩხუბარია არა აქვს მნიშვნელობა მთავრობა ოპოზიცია და ასე შემდეგ ხო მაგრამ ახლა როგორი მომენტი დგას ხო ახლა ხო ჩხუბის დრო არა ახლა ერთი მართლაც ნამდვილად არის მომენტები როდესაც ნუ შენი კრიტიკული აზრის გამო შეიძლება შეეწინააღმდეგო და ყველანაირ უნდა დაიცვა შენი აზრი მაგრამ არის მომენტი როცა პირადი წყენები უნდა გადადოთ ნუ საინტერესო ისტორია მაგ კუთხით მოკლედ ცნობილი ამბავია რა რომ ნუ პარტიაში ჯერ მელიასთან მომივიდა დაპირისპირება და მერე ხაბეიშვილთანაც მომივიდა დაპირისპირება და ესე 23-ში ის რო იყო რა ქვია რუსული კანონის მიღების ამბები 23-ში ჭიჭინაძეს ქუჩაზე გვაწვება სპეცრაზმი რა და ნუ სპეცრაზმი რო გაწვება შენ ჯაჭვს აკეთებ რომ ვერ გაჯობოს და ამ დროს უცებ ხელი გაუყარე ტიპს რა ნუ ეგ სპონტანურად ხდება და ну, შემომხედა შეხვდა მელია. ანუ მაშინ არ ველაპარაკეთ. ხო, ну, გაუგიმეთ და ну, იქ ძოლის ველზე და ასე ვთქვათ ქვეყნისთვის ეს პირადი წყენები უნდა გადადო, რა თქმა უნდა. ბოლო აქციიდან გამომდინარე, ხო, რაღაცა ხალხი ითხოვს თითქოს რაღაცა ნაბიჯებს, ხო, რას ფიქრობ? ანუ ხო, ეს პირველ რიგში გამოჩნდა საზოგადოების გარკვეული ჯგუფი, რათა გამოიმუშავა ბრძოლის უნარიანობა და ხვდება, რომ რეჟიმთან წინააღმდეგობის გარეშე შეუძლებელია რომ დისკომფორტი თუ არ შეექმნა რუსულ რეჟიმს შეუძლებელია რამე დათმობაზე წავიდეს. ხო, აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრული მხარდაჭერა პაატა ბურჭულაძეს და რეჟიმის ტყვეების მშობლებს, რომლებსაც დაანონსეს, რომ 8-ში ვიკრიბებით 8 აპრილს რუსთაველზე და ვათინებთ 9 აპრილს ასე თქვა და შეხვდეთ იქ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი და ყველა ვისაც სამშობლოს უძგერს გული იქ უნდა ვიყოთ. ხო, მნიშვნელოვანია ბრძოლა, მაგრამ ნუ ეს იცი როგორ არის, ვიღაც ისეთები ითხოვენ ხოლმე ამ ბრძოლას ზოგჯერ, ნუ სოციალურ ქსელს იქით რომ არ ცდებიან, ნუ ერთი შემთხვევა გამახსენდა უკვე ეს ეხლა, როდესაც დარბევები იყო, ანუ მე-4 თუ მე-5 დარბევაა და მე ახლა ეს ჩამოვჯექი მასე ბორდიურზე ტელეფონი ავიღე მეუღლეს მონაწილე დამხდარა ნაუმარი ხო ნაუმარი ხო ზაღლილი რაღაცა ისეთი მარტო კბილები რო გიჩანს თეთრი გაჭვარტლული რაღაც ეგეთი უცებ ისე რა ქვია ლაივი ამოაგდო ამ ტიპის ვინც არ ვიცნობ რა იმიტომ იმდენჯერ მისაყვედურა რომ უფრო მეც არ ვაკეთებთ ნუ ამოაგდო ეს ლაივი რა და რომ გონია რომ ეს ახლა ეს ლაივი არის აქ სადმე დგას და რაღაც სპეცრასთან დგას და უცებ ხედავ სუფრაზე ზის და მღერის. კეიფობს, ეს ტიპი რა. დილის 5 საათზე კეიფობს და თან წინა დღეებში მეუბნება რომ ბძოლა საჭირო და ჰაი და ჰუი და ავდექი და დაუბლოკე რა. გაუტიჟე ხო? ხო არა, კი არ გაუჭე, მაგრამ დაუბლოკე რა. ტიპი არ ბძოლის ბძოლას თხოვდა და ჩვენ ლამის ტყვიები და რა გაზი და ის ზის და რაღაცა თავისთვის მღეროდა. რესტორანში. ხო რა, რაღაც სუფრა იყო და ხო არ ჩავეძე გამწარდი და საჭირო არის მეტი ერთობა მართლა და ბმა იმ პროტესტთან, გარემოსთან სადაც ხდება რა ეს პოლიტიკური პოლიტიკოსების ხო დადიან ხოლმე ხო და მაგას გონი არის ბმა რა მოკლედ ეს მადაღებული თემა მაგრამ ნუ სხვის ნათქვამს არ გავიმეორე მე რაც ნახე
მოკლედ ესეთი ამბავია რა, ანუ ამ გაზს აჩერებს რეალურად ცეცხლი. ანუ ცეცხლის კვამლი სადაც არის, ანუ ის გაზის გავრცელება ჩერდება და ანუ ცეცხლის აქეთ დავდექით, რომ რაღაცა ამოვისუნთქოთ და ცოტა მოვისვენოთ და ამ დროს რაღაცა კამერები, ერთი-ორი კამერა დავინახე რა, ამ ცეცხლთან ახლოს. მე თქვი, ნუ აქ რაღაც ხდება, ნუ მეც მივედით ნელა მე და ჩემი მეგობრები და ამ დროს, ნუ ერთ-ერთი პოლიტიკოსი, ნუ ლიდერად რო იწოდება, ეგ მოვიდა და აცვია კარგი პალტო, ის რაღაცა ისე არა, ჩვენ შემოგლეჯილი ტანსაცმელი, დგავართ აქა და ამ პოლიტიკოსთან მოყვება ერთი ტიპი, ვინც ალბათ ამის იმიჯზე ზრუნავს, რა. ხო, ეგრე მივხვდი რა, იმიტომ რომ თან ამას აცვია თეთრი საყელო უჩანს და ამ და პალტო როგორია? პალტო ის გზელი პალტო რაღაცა ისეთი სოლიდურად და ეს იმიჯზე ვინ ზრუნავდა ეს გოგო რა, ეს მივიდა და საყელო შეუსწოლა. ეთყობა კარგად რომ გამოჩენილიყო და ამ დროს ამ ერთ-ერთმა პიროვნებამ ილაპარაკა თუ როგორ უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდეო და მე წავიდა. ანუ ბორჩა და ინტერვიუ ბორჩა წავიდა. პირდაპირ ჩართვა დამთავრდა და ხო, ანუ ეს იყო მისი ანუ ბრძოლა რა. ხო, ანუ ხო და ანუ ეს ტიპი რო ბრძოლისკენ მოგიწოდეს, ცოტა უხერხულია, ჯობია რომ პირადი მაგალითებით ადამიანებს და ვაჩვენოთ რომ ხო, ან პირადი მაგალითით თუ არ აკეთებ რამე ძნელია სანდოობა მოიპოვო რა. კიდე მე ერთი კითხვა მაქვს, რომ ნუ ბევრჯერ ხარ დაკავებული, ხო? კი, ბევრჯერ. მაგრამ სისხლის სამართალზე თუ ხარ დაკავებული? ესე იგი, ამ 16 თუ 17 ადმინისტრაციული დაკავება მაქვს, ორი სისხლის საქმე იყო. ერთ-ერთ საქმეში ძალიან საინტერესო საქმე არის, იმიტომ რომ ენგურს იქით, ანუ გარშემო ცხოვრობ ჩვენ თანამოქალაქეებს, მავნებლებმა ხოც ხელისუფლებამ დაუწესა ეგეთი შეზღუდვა, რომ თუ გადმოვიდოდა გალიდან მოქალაქე ზუგდიდში რა მედიკამენტის შესაძენად ან საკვების საყიდად 5 დღე უნდა ყოფილიყო იმაში კარანტინში. პრაქტიკულად სხვა ქვეყანად აღიარებდნენ ხო რა. ამას მოყვა ის რომ ბევრი ადამიანი ამას უვლიდა იმას რა ქვია, შემოულთი და ენგურს ღამე გადმოდიოდნენ ენგურზე რომ რაღაცა ეყიდათ საკვები და გვალიების 4-სულიანი ოჯახი წაიღო ენგურმა და დაიხჩო რა 4 ადამიანი კატასტროფა. და ნუ მივარდით მაშინვე აფხაზეთის ავტორესპუბლიკის მთავრობასთან და კაცშვილი არ გამოვიდა, იქ პოლიცია ჩააყენეს და ადმინისტრაციული წესით დაგვაკავეს. მე ის რა ქვია ნარსია, კვეკვესკირი, მე რა ნუ 5-6 კაცი დაკავებული ვარ. და ახლა ეს 2 დღე გავიდა გამოგვიშვეს, კიდე არ არის გაუქმებული ეს წესი. წავედით ახლა ქართული ოცნების ოფისთან აპროტესტეთ და აქაც დაგვესიენ და დაგვაკავეს და ნუ 5 ვარ დაკავებული და ჩემზე აღძრეს სისხლის სამართლის საქმე. ახლა როგორ? ანუ მე დავებიან რომ ამ იმის რა ქვია პროტესტის დროს ერთ-ერთ პოლიციას მარცხენა ხელით დავარტყი ყურში, გაუხეთქე ყური და მოკლედ პოლიციაზე ძალადო. და ახლა სასამართლოა რა და ჩემი ადვოკატები, ჩემი სტუდენტები სხვათა შორის, ნუ ჩემი სტუდენტები მე მიცავენ შენი ადვოკატები არიან. ხო, ადვოკატები არიან, ძალიან კაი ბიჭები, იყვნენ ლაშა ტყეშელაძე და ისა რა ქვია, ირაკლი ჩომახაშვილი. მოკლედ ეგეთ სტრატეგია აქვს, უნდა გავაბათილოთ, რომ ეს აბსურდია, არ დამირტყავს ნამდვილად ამ პოლიციელებს, მაგრამ მოწმეები მოდიან და ყვებიან, რომ სისხლი ასხავდა და სისხლი ჩქეფდა და ვიღაცა უფრო დაამძიმა, ხო არის რომ დაამძიმა და ყური მოძრა და რაღაცა ბიბილო მოწყდა და რაღაცა სისხლი, აი ციხე დამაშენეს თავზე რა და ციხე ხო, ისეთ რაღაცას ყვებიან, ანუ აბსურდია და თან ჩვენ ახლა ამ ნაწილში შვიდად ვართ, რატო იცი? ანუ 2 საათში ამ ინციდენტიდან ამ დაზარალებულ ეგრეთ წოდებულ პოლიციას ხო რომ მოძრა ყური რა ჩაუტარდა ექსპერტიზა, ოღონ ექსპერტიზამ დაწერა რომ ამას ჭრილობა არ აქვს. ანუ ჭრილობა ის არ აქვს, სისხლი ხო ვერ გამოვა რა, ჭრილობა თუ არ აქვს, კანი თუ არ გაიხსნა, სისხლი ვერ გამოვა, ხო შეუძლებელია. და მაგრამ ესენი მაინც აწვევიან ამას და αλλά ეს ჩვენება რო გვაქვს ჩვენ ექსპერტიზის, ნუ მშვიდად ვართ. თან ახლა უკვე ამის დაკითხვის დრო რომ მოვიდა თვითონ ამ დაზარალებულს ყვება რომ ეს გავეშებული მუმლაძე მოვარ და დამარტყა ყურში და გამიხეთქა ყური. ეს ამბობს თვითონ. დრო არის ეგეთი ინციდენტიდან 2 საათში. და ახლა მოსამართლეც მიხვდა რომ ძალიან აბსურდს ლაპარაკობენ, პროკურორი შეიშმუშნა, ეს ვერაფერს ვერ პასუხობს და პროკურორმა წამოილუღლუღა რა. შეიძლება მოუშუშტაო. შეუხორცდა 2 საათში და
და ამ რა ქვია პოლიციელმა ასე თქვა დაიჭირა ეს სიტყვა და გადმოგვხედა ასე. ხო, აი შეიძლება მომიშუშტაო რა და მე იქ ვიძეკე, მე ხვლიკის სისხლი გაქვს, რა შეგიხორს და თავისით რომ ხო, თავისი კუდი ხulis ხუდი ეგრევე ამოდის რაღაცა ყური რო გამოგივიდეს რა. 2 საათში როგორ უნდა შეგიხორცდეს რა ვიცი და და რა გიქნეს მათ გამოვიდეს. იქ გამამტყუნეს და ჯარიმით გამოვედი, მაგრამ ნუ ეს იყო კატასტროფა, რომ ანუ ისეთი ისტორიას ყვებოდნენ და ნუ რაღაცა სისხლი ჩქეფდა და მე ჭრილობა არ არსებობდა. ეს ასაულია. ხო, ეხლა მაგალითად საარჩევნოთ შენ ზედაც შენ იბრძოდი, ანუ ბევრგან რა, ანუ ხო, აი ძირითად იმათაც ვინც გარეთ შპანები რო იდგა ხოლმე. ხო, ჩვენზე არიან. ძირითად უფრო ეგ იყო ხოლმე, შენ მაგაც ძალიან ერჩოდი. ისინი გვერდჩიან, იმიტომ რომ დავალება ქონდათ, რომ პროვოკაცია მოგიწყონ, მე პოლიცია მოვარდება, დაგიჭერენ და ასე შემდეგ. ანუ ეს დადგმული სპექტაკლები თან მე ერთი ძალიან საინტერესო ამბავი არის ზუგდიდში 2021 წელს ვართ, მეორე ტური არის, ნუ ქვეყანაში დუხ სიტუაცია და ანუ მიშაროა ჩამოსული და ამბები ხდება, ხო და ნუ დილით ჩავედით წინა დღეს, მეორე დღეს ავედი დილით დავიწყეთ, სადაც პრობლემაა მივდივართ, ეს შპანა თუ ეს ვინც ყიდულობს ხნოს, მაგას მიუვარდებით გაიქცევიან, მე იქით დავდივთ რა და ერთ-ერთ უბანზე მივედით. მე და იმ უბანზე როგორც ჩანს დიდი კონცენტრაცია მოხდა ამ იმის რა, ტიტუშკების და კიდე ვიღაცების და ახლა ჩვენ უკვე იმათ იცოდნენ, რომ ჩვენ უნდა თავს დაგვესხნენ ესენი და მე პოლიცია მოვა და ჩვენ დაგვიჭერს. ნუ დადგმული სპექტაკლია, მაგრამ ამას ხო შესრულება უნდა ჯერ. თან იქ გამოვიჭირეთ, რომ პირდაპირ ფულს არ იგებდნენ და ეს გამოუგლიძეთ ეს სიები, მოკლედ პაპაშვილი ბექა იპოვა და მოკლედ ეს ორი ტიპი ყველაზე აქტიური რა, რომელიც ლიდერია ამ ტიტუშკების რა ალბათ. მოვარდა და თქვენ აქ არ აგარევინებთ, ნუ თან არც ურევთ კაცო. ჩვენ კაი ბიჭები აქ ქუჩური, ქურდული ყვირის რა. თქვენ არ მოგიშვებთ და მე ვთქვი, ბიჭო, თუ ქუჩურს და იმას აწვევი მეთქი რა, საარჩევნებაზე რა გინდა მეთქი რა, დაუყვი. და თან ჩვენ ახლა საწავალთ, 10-ნი ვართ, დაახლოებით ისინი 30-40 კაცია და მოგვაწვნენ და ჩვენც მივაწექი და თან ახლა ეს რო უთხარი მე, იქ ცოტა მაგათმა პროპაგანდამ ასე თქვა და ვერაფერი ვერ გვითხრით, მართლები ვიყავით რა, ახლა ქუჩას თუ აწვევი და რაღაცა საარჩევნო დრას დარბიხარ. და ახლა ეს ცოტა დაიბნა, ნუ პირველი ცდელობა არ გამოვიდა. ამ დროს ასე თქვა მოვიდა კიდე ის ჩიქოვანი, მაშინ იყო მაგათი ეს თავდაცვის მინისტრი, ხო? ახლა თავდაცვის მინისტრი, მაშინ მაჟორიტარი იყო ზუგდიდის. ის წოწერია მოვიდა, ვინც მაგათი წოწერია, მაგათი ის იყო, მერობის კანდიდატი იყო ჯერ და მოკლედ მოვიდა ეგეთი 200 გახდნენ და იმედი და პოსტივი და რაღაცა და ახლა ეთქობა უთხრეს რომ მიდი დაძაბეთ ამ ორს რა და ვერაფერი მოიფიქრა ამან, იმიტომ რომ ამას ჩაბარებული აქვს ეს და მუმლაძეო მიყვირს წინ დგავა და რა გინდა მეთქი და შემხედრიუნელო მე ვიცი დავჩვედი და შენო 92-ში გვაწიოკებდიო. მე თქვი ბიჭო შენ ვარგა 2 წლის ვიყავი და 2 წლის ვიყავი და ნუ ეს პასუხიც ნუ ახლა 2 წლის ბავშვი რო აბრალი რომ დააწიოკა სამეგრელო და ეს გამწარდა რა და ვერაფერს რა და მიტრია და მოტრია უნდა რომ ეს აგრესია ჩვენზე წამოვიდა რა მნიშვნელობა შენი ნათესავი იქნებოდა ვინ ნათესავი იქნებოდა და მე აი ამ ჩოჩქოლში და დავით არაბაში ეს საპოლიციო ძალებს გაივსო იქავრობა მეჯიკავებიან და რატომ იქყავარ ეუბნები და გამოკითხვაზე შენი უფლებებისთვის მიყავარ პოლიცია მიყვირის მე ვთხარი არ მოვდივარ ჯერ არჩევნები მორჩეს და ამ დროს ჩამარტყეს გვერდებში ჩამაგდეს მანქანაში ვითომ მოწმეს სტატუსით უნდა თურმე არა და ჩვენ დაგვიჭირეს რეალურად ეს უკვე ვიცი და ხალხის დასანახად იმიტომ რომ კრიტიკული მედიაცია იყო და სხვა და სხვა ის ორი ყველაზე ესეთი ტიპი რა მხედრიანობას რომ აბრალიდნენ ეგენიც ვითომ დააკავეს და მივედი დაახლოებით 15-20 წუთის შემდეგ განყოფილებაში და შევიხედე ეს ორი ტიპი ზის. რომელი? ისინი ვინც ძველი ბიჭები და თან ეს ხო ეს ძველი ბიჭებას რო იბრალებდნენ და უკვე ორი თაბახი დაწერილი აქვთ. შენზე. შენ და თან იქ მესმის ერთეულობა. ეკვეს კიდიც დაწერე. ანუ ამბობს რომ ილანძღებოდნენ, იგინებოდნენ ეს და დაწერეს იმათმა ჩვენზე ჩვენებები ისინი გაუშვეს
ჩვენ ჩაგვსვეს და 10 დღე პროტესტის იზოლატორში ვიჯექით. მართლა არ მოიდგინე და ისინი წავიდნენ მithon არა ხო თავიდან ძველები და მე ის დაწერეს 3 მეტრიანი დანუსი და ჩაგვსვეს რა. იცი რა უნდა კითხო ეხლა შენ მარნეულში ცხოვრობ. ხო ანუ მარნეული ხე გამორჩეულად საინტერესო არის არჩევნების მხრივ ხო ანუ ოდითგანვე აი შევარდნაძის დროიდან მოყოლებული მარნეულის არჩევნები არის ერთი დიდი შოუ პროგრამა ხო შოუ როგორც ეხლა ბოლოს არჩევნებზე ერთ-ერთი ფრანგმა პარლამენტარმა ლუაზო გვარად ამ ქალბატონმა ფრანგულ გადაცემაში იყო მიწვეული რა და ეკითხებიან რომ სად იყავს საქართველოში ვაკვირდებოდი არჩევნებს და ეს ხალი ყובה რაღაცა ისე რა შეშფოთებული. ვაიმე მე იქ რა ვნახეო და რა ნახე ეკითხება ჟუ ფრანგი ჟურნალ. მე იქ ვნახე არჩევნების გაყალბების ფესტივალიო. მარნეულში. ეს ბოლო არჩევნებს უკან მაგრამ შევარდნაძის დროიდან ნუ ერთი ძალიან ისეთი ისტორია არის. მოკლედ ახლა იქ როგორ ხდება ხო? ვიღაც საბარებენ საარჩევნობას, შეგვიძლია ამდენი ხმა უნდა მომიტანო და ის ასე ვთქვათ ჩალიჩობს ამ ხმებზე რა. და მოკლედ დღის პირველ საათზე ამ საარჩევნო უბნიდან საოლქო კომისიაში გატენილი საარჩევნო ყუთი მოაქვთ. რომელ საათზე? დღის პირველ საათზე რა. და ის საოლქო კომისიის თავმჯდომარემა თქვენ ხო არ გაგიჟდ 8 საათზე უნდა დამთავრდეს არჩევნები. ანუ დილის დროდან საღამოსამდე ხო. და ეს ეუბნება რა ეს ვინც მიიტანა ის ძალიან 8 საათამდე ხალხი მუშაობს და დავჯექი ჩემო ხაზით გავავწეთ ხუთი მოგიტანე თურმე მადლობა თქვენ რომ მოგიტანეთ პირველ საათზე მოლეული იყო ამბავი და მე მაინტერესებს სადახლოს ეპიზოდი ის ისა აი ბუჯა რა ჩაყარა რა ანუ მად იყო შემდეგი რაღაცა რომ ეს კაცი საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგინა ანუ დიდი თანამდებობის ადამიანი ანუ სისხლის საბჭოს დანაშაული ჩაიდინა მაგრამ ხო მაგას გეუბნები რომ ის თავისი ოლქი ქონდა ჩაბარებული რომ უნდა მოეტანა რა ვიცი X ხმა რა და რაოდენობის პროცენტი და მოკლედ ამ სადახლოში გითხრეს რომ იყო პრობლემები ჩავედით რეაგირება მოვახდინეთ მაგალითად იმ კონკრეტულ უბანზე სადაც ეს მოხდა სოფელ სადახლოში უშუალოდ შევიდა კახაკვეკვესკირი და იქ ნახა რა ხდებოდა იქ აღმოჩნდა რომ ოპოზიციონერი დამკვირვებელი ყველა გაგდებული იყო უთხრეს რომ თქვენ აქ არ შემოყვიდეთო შეაშინეს კახა ჩვენი ძალისხმევით უკან დავაბრუნეთ ეს ხალხი იქ როგორც წესი დარგი იყო ყველაფერი გაკეთდა და მედიაც მოვიდა და მედია რომ მოვიდა ვისაც გაყალბება ქონდა უშუალოდ დავალებული იმას შეეშინდა ახლა იმიტომ ხალხმა მოიმატა მედია და ანუ ვეღარ აკეთებდნენ თავის საქმეს და ეს ახლა რო გაიგო ამ კაცმა ვინც ის ბუჯა ჩაყარა ხო მოვა ჩვენ მე წამოვედით ახლა სული ხوارებს სხვა უბნებს ეს პრობლემა და მოვარდნილა და თავისი ქმედებით ანუ ის მოკეცა ის იმდენი ჩაყარა იმათ აჩვენა რომ რისი გეშინიათო აი ასე უნდა გააკეთოთ მაგალითი უჩვენა საბედნიეროდ იქ ეს ამბავი გადაიღო ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ დამკვირვებელმა კიდევ კარგი რომ ეს უშუალოდ ვერ გაიგეს რომ ამან გადაიღო მალევე რომ გავრცელდა უკვე და მთელმა ქვეყანამ აიგო მე გაიგეს თორე ძალიან ცუდი რამის დამართავდნენ იმ ადამიანს აი პირდაპირ გეუბნები ძალიან აგრესიულები იყო ხო იმიტომ რომ პირდაპირ ფიზიკურ ანგარიშტორებასაც არ ერიდებოდნენ ამ კუთხით ანუ ეხლა ამ ბრძოლის პარალელურად მაინტერესებს ეხლა მარნეულში კიდე დამატებით რასაკე ანუ მიწათ მოქმედებას ეწევი თუ რა მე ბავშვობიდან ლექტორიც რო ხარ პარალელურად ეგრეთში ვასწავლე კი ილიას უნივერსიტეტში და მაქვს ჩვენი მეურნეობა რომელსაც კი სახლში და რაღაც პატარა ასე ვთქვათ მცირე მეურნეობას დავარქმევდი ოჯახისთვის რაც გჭირდება და მცირე რაღაცა კიდეც საბაზროთაც რო გქონდეს და ჩვენთან ერთი საინტერესო ისტორია არის ამ კუთხით მოკლედ ჭირს ძალიან წყალი რა ანუ განსაკუთრებით ზაფხულში არის წყლის დეფიციტი და ისე მოხდა რომ ივლისის თვეა წავედი ახლა და მივდივარ ამ არხს მივყვეთ ეს არხი მიდის მეორე სოფელში უნდა გადავიდე ანუ ჩემი სოფელი დამწყდარია წყალი ხო წყალი დამწყდარია ისო იქ ცხოვრობენ ეთნიკურად აზერბაიჯანელები და რომ მიუახლოვდი ამ სათავეს ანუ იქვე არის ეს არხი არის ამოშენებულია რა დამბა არის გაკეთებული ისე რომ ერთი წვეთი აქეთ არ მოდის ანუ ჩვენთან იციან გადაგდებულია ხო თავისკენ ყავს გადაგდებული და წყალია გადაგდებული თავისკენ ისე ბევრი მოდის მაგრამ რაც მოდის იქ მიდის მიაკ თავისკენ ხო და ანუ დამინახა იმ კაცმა ვინც წავდა გამარჯობა ნუ ისეთი ქართულით რა მთლად გამართული და ერთმანეთს ვაგებინათ როდის მორჩები მეთქი და 2 დღეში მორჩა 2 დღე უკვე ბევრია რა მეთქი აუ 2 დღეში ეს კაცი მოვიდა ახლოს და ახლოს ხელი ჩაუმართვა და მეუბნება რომ
ეს ჩვენი თავი ცუდიაო რა ჩვენი თავი ნახე რას გუშო წყალი არა გვაქვს მე ცოტა ხანში თქვა ხელფასი არ არის ნუ პოლიტიკურ აგიტაციას მიტარებს და ნუ მეც ახლა გამისწორდა და მეც ხო აბა ცუდია ვეუბნები მე სიგარეტი აი ეს გაძვირდა ხო ვეუბნებ თავს უქნევ და მე რაღაც ისეთი ფრაზა მითხრა რა რომ საკო რა ასეთი იყო და ნუ ვინ მეთქი და შემოკლევით სააკაშვილს ეძახიან საკოს. სადა მაგნეუში ხო, საკო, საკო იყო კარგი. საკარი, კი მეთქი. საკო. ხო და ასენ კი მეთქი და ეს აზარჩი შემოვიდა, მე რო დავეთანხმე ამ რაღაცებზე. ჩემსკენ მოიწია და ჯიბიდან ამოიღო ტელეფონი და ფოტო არის ვიდეოდან დასკვნილი, სადაც ალბათ მიშა იყო ჩასული იმაში მარნეულში, ალბათ ბაირამის დასასწაულს და იქ ვიღაცას ხელს ართმევს და ამბობს ეს მე ვარ. მე ხარი საღოლ კარდაში მეთქი, ანუ ეს კარდაშ ძმა არის და საღოლ ნუ ხელი ჩამოვა ამოიღე ჩემი ტელეფონი და გავშალე და Facebook-ზე შევედი და ვაჩვენებ ფოტოს მე და მიშას ფოტოს ნახე მეთქი. ერთად ეს შენ ხარო და ხომ და ანუ ამის ის იყო რა ქვია დამთავრება და ეს კაცი გადაეშვა ამახში და დაანგრია ეს დამბა და გამომატანა წყალი. წამოიღო. ჩვენსკე წამოიღო. არ მინდა წაიღე. მიშასთან გადაღებულმა ფოტომ გადაარჩინა ბაღი გახმობას. გახმობა ბოსტეული ხო გადავარჩინე. ესე იგი შენ მარნეულში დაიბადე, გაიზარდე და ანუ იქ და სკოლაც იქ დაამთავრე? კი, სკოლაც იქ დაამთავრე, მე ასე თქვა ძირითადად იყო რომ ეროვნული გამოცდებით რო ჩავაბარე უნივერსიტეტში, იმის შემდეგ ხო. მაგრამ თბილისთან შეხება ახლა რა, ნუ არ ქონია თბილისთან შეხება. ხო, იშვიათად და რომ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი და ესეთ კომიკური იყო. ახლა სადაც 6 წლის ვიქნებოდი, მე და მამა წამოვედით წიგნების საყიდლად რა, ანუ სასკოლის სახელმძღვანელო უნდა ვიყიდოთ. და 6 წლის ვარ მეტროში არ ვარ ნამყოფი, ანუ არაფერს არ ყოფილი ვარ, ახლა მეტრო კი ვიცი რაც არის და თლად ახლა ტელევიზიით კვირაში ერთხელ შუქი მოდიოდა და ახლა თლად მეტროს არავინ გაჩვენებდა ხო. და ნუ შევედით მეტროში ერთი ადგილი და მეორე ადგილზე უნდა გავიდეთ. და იქ რაღაცა ჟეტონები ჩავაგდეთ, მე ცოტა წინ გავედი და მამაჩემმა ცოტა შეყუნდა, იმიტომ რაღაც ცელოფანი ქონდა, გამოვიდა. ამ დროს თან იქით ვიყურებ მე ინტერესს ვიჩენდა, თან მამაჩემს რა არის მეტრო ხო და ჩვენ წინ კაცი მიდის რა. და ნუ ეს უცებ მე ხო იქით ვიყურებ და მე მანამ მოვიხედი აქეთ, ანუ გავხედე ეს კაცი აღარ არის. ანუ იმიტომ ესკალატორს ჩავიდა და მე ანუ ბავშვურად წარმოვიდი რომ ეს კაცი გადახტა. ანუ რაღაცა ჩემ წარმოდგენაში შეიქმნა მოცემულობა რომ ეს ესე გამან ხელები მოკიდა ამას და გადაფრინდა იქ. და აი გრეატ წესი ხო ესე ვიცი მე აქამდე არ მინახავს ეს ამ ესკალატორი რა ესკალატორი და მიუახლოვდი და თან თავს ვამზადებ რომ უკვე უნდა გადავხტე მეც. და მივედი და თან დაკრა ხელი და ხო ეს მივედი და ეს მამაჩემს მოვიდა ახლოს რა და ეს მიხვდა რაღაც არაბუნებრივად ვიქცევი რა და მივედი და ხელი უნდა დავკრა და ასე მოვკიდი ამ იმას და ესე წავწია და ხელი ასე კისერში მოვკიდა სად მიფრინავ შენი აუ გაგაჩერე თორე გამოვიდე გადავხტარი ხავი მოვკიდა დაგორდებული ბოლო ხო ეგეთი ამბავი იყო ხო მინდა წარმატებები გისურვო და უმეტესი მადლობა გადაგიხადო რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. ბოლოსკენ მინდა საჩუქარი გადმოგცე კომპანია სანდომისგან აი სააღდგომო პასკა მინდა რომ ოჯახში წაიღოთ და ნუ ცოტა შეიძლება ადრეა აღდგომა, მაგრამ მე ზოგადად აღდგომამდე მიყვარს ხოლმე პასკის ძალიან კარგია. მადლობა თქვენ, რა ვიცი რა უნდა ვთქვა, ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, იმიტომ რომ ამ ქვეყნისთვის ბრძოლას ჭირდება თავისუფალი სიტყვა, თავისუფალი სიტყვის სივრცე არის. სწორედ ერთ-ერთი გამოხატულება არის ეს შოუც და დიდი მადლობა მოწვევისთვის. გაიხარე. ძალიან დიდი მადლობა გიორგი მულაძე იყო ჩვენი განცხადების სტუმარი. მადლობა გიორგი. მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვდა ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. წავედი ახლა ამ რძეებზე, ისეთი ამბავია, დისტრიბუცია არის მოსული, უნდა ჩავაბარო.
დავფასტით. ნახავთ. გადაცემის წარმოდგენია PSP. რავაზარია. რუსკა მაყაშვილთან ერთად. ყოველ სამშაბათს 20 საათზე. პოდკასტის ლინკი აღწერაში.